ფინალი სულიერი ცხოვრებისა შეიძლება ასე თქვა, რითაც უნდა გარდავიცვალოთ ცნობად გარდარეული იგი სიყვარული ქრისტესი, ანუ გარდარეული სიყვარული ქრისტესი. ხო გესმით რა სიტყვას იყენებს? Ანუ უბრალო სიყვარული კი არა, გარდარეული სიყვარული, გარდარეული რო ხარ ქრისტეს სიყვარული. სხვა მამები ხანდახან ტრფიალებას ამბობენ, ეროსი, რომელიც აი ხორცელ სიყვარულს აღნიშნავს, ტრფიალებას მაგას ნიშნავს, მაგრამ ეს სიტყვა გამოიყენეს, თითქოს ეს არაჯანსაღი სიყვარული სიტყვა გამოიყენეს იმისათვის, რომ გამოეხატათ. უბრალო სიყვარული კი არა, ტრფიალება, გარდარეული სიყვარული, ქრისტესი. აი პავლე მოციქულს როგორი ექსპრესიული ენა აქვს. რატო აქვს ახლა ესეთი ენა? Როგორმე გაგვაგებინოს, როგორ უნდა გვიყვარდეს უფალი? Და არა ისე დუნე, სანახევროდ, აი დღეს გითხარით, ხო? Ადამიანი უნდა იყოს ან გულმხურვალე, ცხელი. უფალი ამბობს აპოკალიფში. Ან ცივი, ცხელსაც და ცივს პოზიცია აქვს. პავლე მოციქული იყო ცივი ქრისტეს მიმართ. Და მერე გაცხელდა. ხოლო აი ნელთბილი არის კატასტროფა, იმიტომ რომ ნელთბილის პოზიცია საერთოდ არ აქვს. ადამიანი რომელსაც პოზიცია არ აქვს. ამაზე საშინელება არაფერი არ არის. სულიერი ცხოვრება ასეთი ადამიანისათვის არის შეუძლებელი და ხოლო თუ თქვენში არის ვინმე ისეთი, რომელსაც პოზიციის პრობლემა აქვს საერთო ცხოვრებაში, იგივე პრობლემა ექნება სულიერ ცხოვრებაში. ეს ძალიან საშიში მდგომარეობა, შეიძლება იყოს ძალიან რელიგიური, შეიძლება აღსარებელი, მაზიარებელი, მოწესრიგებული პროფესიით, შეიძლება თქვათ ეს საბავშვო ბაღის მასწავლებელი, რაღაც ესეთი რა, ძალიან ჰუმანური პროფესიის რაღაც ესეთია. ჭიანჭველას ფეხს არ დააბიჯებ, მაგრამ თუ პოზიცია არ აქვს ცხოვრებაში, ვერ იქნები ქრისტიანი. იქნები კარგი ბოჭოლა, მაგრამ ქრისტიანი ვერ იქნები. პოზიცია, გულმხურვალება, ცეცხლი უნდა იყოს ადამიანი, ამიტომ ამბობს პავლე მოციქული, გარდარეული სიყვარული ქრისტესი.